მივარარე კაკაყვანაძე, ჯოლიან კომზიქონის მთავარი ადმინისტრატორი. და დღეს მე ამ ვიდეოში შემოგთავაზოთ ძალიან საინტერესო ვიდეო გაკვეთილი, რომელიც შეეხება სურათებს, ანუ სურათები ფორმატის შეცვლა. როგორ უნდა შევცვალოთ სურათს ფორმატი? თუ არის სხვა რამე ფორმატში და გვინდა რომ გადავიყვანოთ GIF ფორმატში, შეგვიძლია GIF ფორმატში გადაყვანა სულ თავისუფლად. ანუ პირველ რიგში ვეძებთ პროგრამას ამ photo converter 2, ანუ მეორე ნაწილი. ანუ ძებნას ჩაწერთ და შემდეგ ისე ძებნას დააწვევით იქ. და გამოწერეთ, ამას იცით გამოწერა, free users დააწვევით აქა. Free user-ը დაულობთ და გამოიწერთ. შემდეგ დააინსტალირებთ. დაინსტალირების შემდეგ აკეთებთ ესეთ რაღაც. პროგრამას ჩართავთ. რაც ჩაერთება. გავაგრძელე ეგ გაჭედა, არა უშოთ, მაგრამ ანუ ხა რას ვაკეთებთ? გარდაქმნის დაწყებას ვაწვევით. ფაილის დამატება. და ვაძებთ რაიმე სურათს მნიშვნელობა არ აქვს, როგორც აი მაგალითად აი ამას, ნუ აი ვნახოთ. რაიმე სურათი. ჩამოვაწვევთ ცოტა ქვემოთ. დავუშვათ აი ეს მაილი. ხო, ან ეს მაილი. ანუ ყველას მაგ შეგიძლიათ ბევრი მონიშნოთ ერთად, აი მაგალითად აი ასე. ჩამოხვიდეთ ესე მონიშნოთ. დააჭეროთ ამას. და თავისუფლად მონიშნება არ აქვს მნიშვნელობა. ანუ ძალიან ბევრიც არ შეიძლება სიმართლე გითხრათ, რომ მერე შეიძლება გადაიწვრთოს ისე და არ არის მიზანში წონილი. შემდეგ დააწვევით და რა ფორმატში გინდათ რომ გადაიყვანოთ, ანუ ყველაფერის გასწორება და შეიძლება, ანუ ეს გადატრიალება. ყველაფერი შეიძლება. ყველაფერი შესაძლებელი. ანუ ფაილის ზომაც არის ზომის შეცვლა და შეგიძლიათ აი ასე და ასე გავაკეთოთ. ასე არა 200. 200 200. თავისუფლად და გადავიყვანთ დავუშვათ JPEG ფორმატში და დაწყებას დავაწვევით. დაწყების შემდეგ უცბად სწრაფად გააკეთებთ ამ ყველაფერს და ჩაიწერს იმ ადგილას, სადაც თქვენ აღნიშნეთ. ახლა აღარაფერი არ იქნება, რადგანაც მე აღნიშნული მქონდა უკვე. ეს შეგიძლიათ წავშალოთ ეს პროგრამა. ამით ჩემი ვიდეო გაკვეთილი დასრულებულია. თუ რაიმე ვერ გაიგეთ, არ გამოგივიდეთ, გთხოვთ დამიკავშირეთ Skype-ში. ან დაწეროთ კომენტარებში Skype-ი ნანა.ბაკარაძე, რა თქმა უნდა ბიჭი ვარ, ალბათ ამჩნევთ თქვენც.